გამარჯობა. ამ ვიდეოში განვიხილავთ თუ რატომ არ ეშვება რუსეთი საქართველოს. თუმცა ეს არის ერთ-ერთი მიზეზი იმ მიზეზთა ერთობლიობიდან, რომელსაც პრიმაკოვის დოქტრინა ეწოდება. სანამ დავიწყებთ იმაზე საუბარს თუ რა არის პრიმაკოვის დოქტრინა, ვისაუბროთ იმაზე თუ რა არის პრიმაკოვი. ან უფრო ზუსტად რომ ვთქვათ, ვინ არის პრიმაკოვი. ევგენი პრიმაკოვი დაიბადა 1929 წლის 29 ოქტომბერს კიევში, ანუ საბჭოთა უკრაინაში. წარმოშობით რუსი, 24 წლის ბიჭი, 1943 წელს ამთავრებს აღმოსავლეთ მცოდნეობის ინსტიტუტს მოსკოვში, სადაც მან ისწავლა ახლო აღმოსავლეთის ენების, კულტურების და პოლიტიკის განსაკუთრებული მახასიათებლები. ამბობენ, რომ იგი კარგი მოსწავლე იყო, თუმცა არა განსაკუთრებული. და როგორც თვითონ ამბობდა, არაბული ენა არც ისე კარგად შეუსწავლია. თქვენ წარმოიდგინეთ და ნიშნებით შესაბამისი ჰქონდა. ასეთი მახასიათებლებით საერთოდ ვერ მიხვდებით, რომ ჩვენ ვსაუბრობთ მე-20 და 21 საუკუნის ყველაზე მნიშვნელოვან პიროვნებაზე რუსულ საგარეო საქმეთა მიმართულებაში. 60-იან წლებში პრიმაკოვი გახდა საბჭოთა ერთ-ერთი გაზეთის ჟურნალისტი, სადაც წერდა ახლო აღმოსავლეთზე და მისი პოლიტიკის განსაკუთრებულობებზე. თუმცა სინამდვილეში ამბობენ, რომ იგი კაგებეზე მუშაობდა და უბრალოდ ჟურნალისტად ასაღებდა თავს, როდესაც ახლო აღმოსავლეთში იმყოფებოდა. მისმა შეფასებებმა, რაღა თქმა უნდა, ყურადღება მიიქცია დასაწვავ კაგებეში და კრემლშიც, რის გამოც ის დააწინაურეს. პრიმაკოვი იყო ადამიანი, რომელიც იყო ჩართული ისეთ მნიშვნელოვან ახლო აღმოსავლელ პოლიტიკოსებთან, როგორებიც იყვნენ სადამ ჰუსეინი, მუსტაფა ბარზანი, იასირ არაფატი და ემუარ სადათი. სხვათა შორის, 1967 წლის ისრაელის ომის შემდეგ, რომელსაც ექვსდღიანი ომი ეწოდება და რომელზეც ძალიან გაკვრით, თუმცა მაინც ვსაუბრობ ერთ-ერთ ჩემს ვიდეოში, რომელსაც ამ ვიდეოს ბოლოში დავლინკავ, ისრაელსა და საბჭოთა კავშირს შორის დიპლომატიური ურთიერთობები საერთოდ გაწყდა. მიზეზი, რაღა თქმა უნდა, ის იყო, რომ რუსეთი უჭერდა მეორე მხარს. და სწორედ პრიმაკოვს დაევალა ამ დიპლომატიური ურთიერთობების აღდგენა ისრაელთან, საბჭოთა კავშირის მხრიდან, რაღა თქმა უნდა. 1980-იან წლებში იგი აგრეთვე დაუახლოვდა მიხეილ გორბაჩოვს, რომელიც, ვინც არ იცით, მიხეილ გორბაჩოვი იყო საბჭოთა კავშირის ბოლო, ასე ვთქვათ, პრეზიდენტი. ვიცი, რომ მაგ პოზიციას პრეზიდენტი არ ერქვა, თუმცა ვინც საბჭოთა კავშირს კარგად არიცნობს, რო აუხსნათ, ჯობია ვთქვათ პრეზიდენტი, ან დღევანდელი ქართული გაგებით პრემიერ-მინისტრი. მოკლედ, მთავარი ფიგურა. იმის მერე კიდევ ბევრჯერ მიაწინაურეს და ეს მიწინაურება იქამდე გაგრძელდა, სანამ არ გახდა საგარეო საქმეთა მინისტრი, რაღა თქმა უნდა რუსეთის. აი, ეხლა რო ლავროვი ყავთ, სწორედ ისე. ხო და, როდესაც პრიმაკოვი შევიდა თავის ოფისში, რუსეთი იმდენად დასუსტებული იყო, რომ საერთოდ არ გავდა იმ ძლევამოსილ საბჭოთა კავშირს, რომლის წიაღშიც გაიზარდა ევგენი პრიმაკოვი თავისი პოლიტიკური ნიჭითა და გამოცდილებით. შესვლიდან სულ რაღაც რამოდენიმე თვეში დაიწყო ომი ჩეჩნეთში. და ამ პატარა ჩეჩნეთმა ისეთი დღე დააწია ამხელა რუსეთს, რომ გააგდეს თავიანთი პატარა რესპუბლიკიდან. პრიმაკოვამდე იყო ანდრეი ხაზარევი, რომელიც ცდილობდა, რომ პროდასავლური ყოფილიყო და მაქსიმალურად ემხრობოდა ყველაფერს, რასაც მას ამერიკა და ზოგადად დასავლეთი ეუბნებოდა. ხოლო პრიმაკოვის დასმა იგივე პოზიციაზე ნიშნავდა ამ პროდასავლური კურსიდან გადახვევას. ვინაიდან და რადგანაც გავიგეთ თუ რა არის პრიმაკოვი, ან უბრალოდ ვინ არის, ახლა ჩვენ შეგვიძლია გადავიდეთ უფრო მნიშვნელოვანზე, თუ რა არის პრიმაკოვის დოქტრინა. პრიმაკოვი ამბობდა, რომ ეს პროდასავლურობა არ შეიძლება რუსეთისთვის, ვინაიდან და რადგანაც ამერიკა არის ორიენტირებული იმაზე, რომ დედამიწაზე არსებობდეს ერთპოლარული პოლიტიკა, ანუ პოლუსი მხოლოდ იყოს ერთი და ეს პოლუსი უნდა იყოს ამერიკა, რომ ყველაფერი ისე უნდა კეთდებოდეს, როგორც ამერიკას სურს, ხოლო რუსეთს ეს საერთოდ არ აწყობს. რუსეთს აწყობს მულტიპოლარული დედამიწა, გლობალური ძალაუფლების ცენტრებით, ნუ იგულისხმება, რომ რეგიონალური ლიდერებით. და სწორედ ამ მულტიპოლარული დედამიწის იდეით უნდა აღუდგეს წინ რუსეთი ამერიკის ყველა მცდელობას დედამიწის ერთპოლარულობაზე გადაყვანისას.
თუმცა ასეთი დასუსტებული რუსეთი, ანუ საბჭოთა კავშირის დანგრევის შემდეგ შექმნილი რუსეთი, რომელიც მცირერიცხოვანმა ჩეჩენმა ხალხმა თავისი პატარა რესპუბლიკიდან პანგურით გამოაგდო, ვერ შეძლებდა ვერანაირად ამერიკასთან ერთიერთზე გამკლავებას. ამიტომ მისი აზრით რუსეთი უნდა გაერთიანდეს ჩინეთთან და ინდოეთთან საიმისოდ, რომ გამოაყალიბოს რეგიონალური ძალაუფლების ცენტრები. პრიმაკოვის დოქტრინა იყო დაფუძნებული სამ ძირითად პრინციპზე. მოდი დავიწყოთ მესამეთი, იმიტომ რომ ბოლო ორი უფრო საქართველოს ეხება და თან ასე უფრო ინტრიგნული იქნება, ასე რომ აბადიეთ, ბოლოდან უნდა დავიწყო. მესამე პრინციპი არის რუსეთის დაახლოება ჩინეთთან და ინდოეთთან და ძალიან მჭიდრო პარტნიორული კავშირი. მეორე, რომელიც უკვე საკმაოდ ახლოს არის საქართველოსთან, არის ის, რომ რუსეთმა უნდა გააკეთოს ყველაფერი საიმისოდ, რომ მაქსიმალურად შეჩერდეს ნატოს გაფართოება აღმოსავლეთის მიმართულებით. რაც გამომდინარეობს აგრეთვე პირველი პრინციპიდან, რომელიც გულისხმობს იმას, რომ აუცილებელია რუსეთმა შეინარჩუნოს მაქსიმალური ძალაუფლება საბჭოთა ყოფილ რესპუბლიკებზე და აგრეთვე ახლო აღმოსავლეთის მნიშვნელოვან ქვეყნებზე. პრიმაკოვის აზრით, უნიპოლარული დედამიწა ყოველთვის იქნებოდა ქაოტური და ომიანობით აღსავსე. მაშინ, როდესაც მულტიპოლარული დედამიწა იქნებოდა მხოლოდ გარანტია მშვიდობისა, ვინაიდან და რადგანაც აბსოლუტურად ყველა დიდი სახელმწიფო მიიღებდა ყველა კონფლიქტში მონაწილეობას და არ იქნებოდა ეს კონფლიქტები გადაწყვეტილი ერთი რაღაც სახელმწიფოს მიერ. ესმის, რომ პრიმაკოვი ძალიან დიდი და მნიშვნელოვანი ფიგურა არის გეოპოლიტიკაში და ძალიან ჭკვიანია, ასე შემდეგ და ასე შემდეგ, თუმცა ეს უფრო რაღაც მაიმუნობა მგონია, იმიტომ რომ რაღა თქმა უნდა მეტი იმპერია არის იმის გარანტი, რომ მეტი კონფლიქტი მოხდება დედამიწის ირგვლივ. თუმცა ეს არის ჩემი აზრი, მოკრძალებული აზრი და შეგიძლიათ პრიმაკოვს უფრო დაეთანხმოთ. თუ მე მეთანხმებით, ჯობია კომენტარებში დამიწეროთ. თუ პრიმაკოვს ეთანხმებით, უბრალოდ გაჩუმდით. თუმცა მაშინ, როდესაც ეს პრიმაკოვის დოქტრინა ჩამოყალიბდა, რუსეთი იყო საკმაოდ სუსტი საიმისოდ, რომ ეს დოქტრინა განეხორციელებინა და არაფერი გამოვიდოდა. პოლიტიკურ მოღვაწეობას დაანება თავი მაშინ, როდესაც 2000 წელს მისი კანდიდატურა მოხსნა პრეზიდენტობის თანამდებობიდან. და აი მაგ წელს გაიმარჯვა ავად სახსენებელმა ბატონმა ვლადიმიროვიჩმა, ან პუტინმა, ან რა ვიცი, როგორც გაიხარდებათ, ისე დაუძახით. და იმის მაგივრად, რომ პუტინს დაემთავრებინა ეს პრიმაკოვის დოქტრინა, პირიქით ძალიან დაიახლოა პუტინმა პრიმაკოვი და მის არაოფიციალურ მრჩეველადაც აქცია. იმდენად დაახლოვდნენ პუტინი და პრიმაკოვი, რომ პრიმაკოვს პუტინის ნათლია დაუძახეს. ან ეძახდნენ, როგორც გაიხარდებათ. მას შემდეგ, რაც გახდა აბსოლუტური ძალაუფლების მფლობელი მოსკოვში, პუტინი გადაწყვიტა, რომ რუსეთში ეგნით არსებული პრობლემებიდან გადასულიყო საგარეო საქმეთა პრობლემების მოგვარებაზე. და პირველი პრინციპის განხორციელება პრიმაკოვის დოქტრინიდან დაიწყო რუსეთმა სწორედ საქართველოში. 2008 წელს შემოიჭრა, დაიპყრო ორი ავტონომიური რესპუბლიკა საქართველოში, აქცია ძალიან ბევრი ქართველი დევნილად საკუთარსავე ქვეყანაში და მოკლედ ძალიან ბევრი ცუდი გაგვიკეთა. ეს ჩვენი გადმოსახედიდან, ხოლო რუსეთის გადმოსახედიდან პირველი პრინციპი ამოქმედდა პრიმაკოვის დოქტრინიდან, რაც გულისხმობდა, თუ გახსოვთ, პოსტსაბჭოურ სივრცეზე თავისი გავლენის გამყარებას. არა მხოლოდ პოსტსაბჭოურზე, არამედ ახლო აღმოსავლეთშიც კი. და საქართველო ისე გამოდგა, რომ არის ქვეყანა, რომელიც არის ერთდროულად პოსტსაბჭოური და ახლო აღმოსავლეთის, ან ახლო აღმოსავლეთის პერიფერიაზე არსებული. 2014 წელს შეიჭრა უკვე უკრაინაშიც, შექმნა ორი რაღაც უცნაური წარმონაქმნი რესპუბლიკა, დონბასისა და ლუგანსკის სახელმწიფოები, მიერთა ყირიმი და დატოვა მთელი დასავლეთი ხახამშრალი. მიუხედავად იმისა, რომ ამ დეგენერატ ობამას ბოდიში ასეთი სიტყვებისთვის, მაგრამ მე მას სხვანაირად ვერც უწოდებ, საქართველოს მაგალითზე მაინც უნდა ესწავლა, რომ საქართველოში შემოჭრა, რომ აპატიეს ამერიკელებმა და პირიქით ჩაეხუტნენ და გადატვირთვის პოლიტიკა დაიწყეს და ისქნეს და ესქნეს და იქიდან 6 წელიწადში უკვე უკრაინაშიც რო შეიჭრა, ესე ძალიან ჩვეულებრივად აპატიეს ჩვენმა მეგობრებმა ამერიკელებმა რუსეთს და ისევ გადატვირთვის პოლიტიკა გადაუწყვიტეს რუსეთს. ალბათ ლოგიკურიც იყო იმაზე ფიქრი, რომ ამერიკა ფეხებზე დაიკიდებდა პოსტსაბჭოურ სივრცეს, რადგან დაკავებული იყო იმ პერიოდში სირიით და აფინანსებდა სირიაში
სამხედრო გადატრიალებას. ახლა მე არ ვიცავ არავის მართლა, ჩემი აზრით ამერიკაც და რუსეთიც ძალიან ბევრს აშავებს საქართველოს და მიმართებაში, გაცილებით უფრო მეტი აქვს თავისთავად რუსეთს დაშავებული და ვინც ამაში არ მეთანხმება, შეიძლება ცივიწყალი დალიოთ. თუმცა იმის არ აღიარება, რომ ამერიკას საქართველოს ხარჯზე ძალიან ბევრი ბონუსი აქვს რუსეთისგან მიღებული და ძალიან ბევრი შეცდომა აქვს ჩვენთან დაშავებული, აგრეთვე სისულელე მგონია. ხო და ვინაიდან და რადგანაც ამერიკა პოსტსაბჭოურ სივრცეზე საერთოდ აღარ ფიქრობდა და სირიაზე იყო გადართული და აფინანსებდა სამხედრო გადატრიალებას სირიაში, რუსეთს დიდად არც შეეწინააღმდეგა. რადგან იფიქრა, რომ აიო, იქო წაიცანცარებენო რაღაცეებს, უკრაინაო მაინც რუსეთს ეკუთვნისო კულტურულადო, ისაო ესაო, და განაგრძო ძალიან მშვიდად სირიაში თავისი ინტერესების გატარება. არ დაგავიწყდეთ, რომ ეს იყო 2014 წელი. ამერიკა 2014 წელს ისევ იყო დაკავებული სირიის პრობლემების გადაჭრით. და ჰოისაოცრება 2015 წლის სექტემბერში რუსულმა საჰაერო ფლოტის არმომადგენლებმა, ანუ თვითფრინავებმა და პილოტებმაც რა თქმა უნდა, დაიწყეს დაშვება სირიაში, ლაკატიაში. რაც უკვე იმას ნიშნავდა, რომ მაშინ როდესაც ამერიკა ცდილობდა თავისი პრობლემების გადაჭრას სირიაში და სულფეხებზე კიდე დანარჩენი მსოფლიო, რუსეთი შეუვარდა იმ თავის პრობლემების გადაჭრაში და გააკეთა ისეთი რამ, რასაც საერთოდ არ ელოდნენ დასავლეთში, ანუ დაიწყო ფართომასშტაბიანი ომის წარმოება, ოღონდ არა თავის საზღვრებთან, ანუ საქართველოსთან და უკრაინასთან, არამედ საკმაოდ შორს მისი საზღვრებიდან, კერძოდ სირიაში. რატომ შევარდა რუსეთი სირიაში? მაქსიმალურად მოკლედ რომ ავხსნათ და გავამარტივოთ საკმაოდ რთული გეოპოლიტიკური სიტუაცია, ვიტყვით ასეთ რაღაცას, რომ ამერიკა აფინანსებდა ისლამურ ფუნდამენტალიზმს სირიაში, რომელიც საკმაოდ ახლოს არის დანარჩენ ისლამურ სახელმწიფოებთან, ისეთებთან, როგორიც არის თურქეთი და აზერბაიჯანი. თუ ამ ტერიტორიებზე მოხდებოდა ისლამური ფუნდამენტალიზმის გამტკიცება და გამყარება, შემდეგ აინთებოდა რა თქმა უნდა კავკასიის ისლამური რესპუბლიკებით, რასაც სავარაუდოდ შემდგომად მოჰყვებოდა დანარჩენი რუსეთის ისლამური რესპუბლიკებით. ამ ეჭვს ისიც ამყარებდა, რომ დაახლოებით 7000-მდე რუსეთის მოქალაქე და არა მხოლოდ რუსეთის მოქალაქე, არამედ პოსტსაბჭოური სივრცის მოქალაქე იბრძოდა სირიაში სწორედ ამ ისლამური ფუნდამენტალისტების მხარეს. აქედან სწორედ ამ 7000 მოქალაქეს ძალიან მარტივად შეეძლო რუსეთის ტერიტორიაზე შესვლა, სწორედ იმ ქვეყნების გავლით, რომელიც მე ჩამოთვალე. ჯერ იმ ქვეყნებში მოეხდინა რაღაც ისლამური გადატრიალება, შემდეგ უკვე რა თქმა უნდა რუსული კავკასიის ისლამურ სახელმწიფოებშიც და ეს უკვე ჩამოაცლიდა კავკასიას რუსეთს. კავკასიას ცნობისთვის უწოდებენ რუსეთის პატარა ღიპუცას. პატარას და ღიპუცას იმიტომ ეძახიან, რომ ღიპი, როგორც მოგეხსენებათ, არის რბილი და შესაბამისად სუსტი წერტილი. ცნობისთვის, ვინც ჩემზე აღშფოთდით, მე არ ვამბობ, რომ ეს ესეა, მე ვამბობ, როგორ ხედავს პრიმაკოვის დოქტრინა ამ ყველაფერს. ვინაიდან და რადგანაც ამ სვლით რუსეთმა გამოაგდო ამერიკა სირიიდან, ნუ თუ არ გამოაგდო, ყოველ შემთხვევაში მნიშვნელოვნად შეასუსტა, შეძლო ის, რომ ამერიკა უნიპოლარულად ვეღარ წვეტდა კონფლიქტს დედამიწაზე, რაც არის პრიმაკოვის დოქტრინის მეორე პრინციპი. ამის შემხედვარი თურქეთმა გადაწყვიტა, რომ ძალიან ბევრ დათმობაზე წასულიყო რუსეთთან და ამ დათმობებიდან ერთ-ერთი იყო საკმაოდ სერიოზული იარაღის შეძენა სწორედ რუსეთისგან, რამაც გააღიზიანა ამერიკა და ჩამოაგდო კონფლიქტი ამერიკასა და თურქეთს შორის. ცნობისთვის, თურქეთი არის ნატოს წევრი, ასე რომ არის ამერიკის საკმაოდ მნიშვნელოვანი მოკავშირე მით უმეტეს რეგიონში. ესეც პრიმაკოვის დოქტრინის მეორე პრინციპის განხორციელება იყო თან საკმაოდ წარმატებით. ამ საქციელმა ახლო აღმოსავლეთში რუსეთს სახელი გაუთქვა როგორც პრობლემების მომგვარებელი, ვინაიდან და რადგანაც ასად შეუნარჩუნა ძალაუფლება სწორედ რუსეთმა, მაშინ როდესაც მთელი დანარჩენი მსოფლიო ცივილიზებული სამყარო ებრძოდა ასად სწორედ. ასადი მაშინდელი სირიის პრეზიდენტი იყო, ანუ ვის წინააღმდეგაც მზადდებოდა ეს ისლამური ფუნდამენტალისტური ხალხისგან შემდგარი რევოლუციონერული ძალა.
რუსეთმა ამის შემდეგაც რამდენჯერმე დაამტკიცა, რომ პოსტსაბჭოურ სივრცეში და რაღა თქმა უნდა ახლო აღმოსავლეთში იგი იყო მთავარი მოთამაშე. მაგალითისთვის ავიღოთ სომხეთ-აზერბაიჯანის ომი, სადაც სანამ რუსეთი აქტიურად ეხმარებოდა სომხეთს, აზერბაიჯანი ვერ ბედავდა ვერაფრის გაკეთებას. ახლა კი მას შემდეგ, რაც რუსეთმა აცადა და სადამდეც ჰასადა აზერბაიჯანს, იქამდე მივიდა აზერბაიჯანი ომის მეშვეობით, რაღა თქმა უნდა. პრიმაკოვის მესამე დოქტრინა, თუ გახსოვთ, იყო ჩინეთსა და ინდოეთთან ალიანსის გაჩენა, რომლის შედეგადაც უკვე შეძლებდა მულტიპოლარული პოლიტიკური სურათის დახატვას დედამიწაზე. თუმცა ერთი შეხედვით რუსეთი ჩინეთთან და ინდოეთთან უკვე საკმაოდ მჭიდრო კავშირშია, მაგრამ არც ეგრე მარტივად არის საქმე. ამ შემთხვევაში ჩინეთი უფრო ზემოდან უყურებს ომში ჩავარდნილ და გაუბედურებულ გაძლევთქავებულ რუსეთს, ვიდრე როგორც თანასწორ პოლიტიკურ ძმას. ამავდროულად ჩინეთსა და ინდოეთს შორისაც ხდება ურთიერთობების დათბობა, რაც იმას ნიშნავს, რომ რაღაც მესამე მედიატორი საერთოდ აღარ არის საჭირო. თუმცა რუსეთი თვლის, რომ ინდო-ჩინური ალიანსის ჩამოყალიბების შემთხვევაში რუსეთს შეუძლია ამ ალიანსისგან მხოლოდ სარგებელი მიიღოს და მეტი არაფერი. მაინც რუსეთისთვის უმნიშვნელოვანესია, რომ ჩინეთთან და ინდოეთთან იყოს როგორც თანასწორი და არა როგორც გაძვალტყოვებული და ომში მყოფი გაუბედურებული ვიღაც ლოთი. და პრიმაკოვის დოქტრინის მესამე პრინციპის შესასრულებლად მხოლოდ აი ამ ალიანსის რაღაცნაირად თავის თავზე მორგება სჭირდება, რაც არც თუ ისე მარტივი საქმე არის, განსაკუთრებით იმ მდგომარეობაში, რა მდგომარეობაშიც დღეს ჩაიყენა რუსეთმა თავი. დღეისათვის სულ ეს იყო. ძალიან დიდი მადლობა, რომ მოусმინეთ ამ ვიდეოს. მე ვეცადე, რომ ეს თემა მაქსიმალურად გამემარტივებინა და ჩამეტია, რაც შეიძლება პატარა დროში. თვლი, რომ აუცილებელი იყო იმის გაგება, თუ რა გზა გაიარა ამ კაცმა, ანუ პრიმაკოვმა, და რა იყო საერთოდ პრინციპები ამ პრიმაკოვის დოქტრინისა. არამხოლოდ ესენი, არამედ ის, თუ როგორ შეძლო და განახორციელა ამ პრინციპების აღსრულება ბოლო 20 წელიწადში რუსეთმა. ეს იმისთვის იყო საჭირო, რომ დამემტკიცებინა, რომ მართლაც ცდილობენ ამ დოქტრინის მიხედვით ცხოვრებას. ძალიან დიდი მადლობა, რომ მომისმინეთ. თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, მოიწონეთ, აგრეთვე გააზიარეთ, გამოიწერეთ ჩემი არხი და კომენტარსაც თუ დამიწერთ, ძალიან დამეხმარებით. დიდი მადლობა, შემდეგ შეხვედრამდე.